მე როგორც კონსპირაციების მამამ არ შეიძლება რომ აი ამ ჩვენს დღევანდელ ჩხუბზე ჩვენი სასახელო ქართველის ილიას ჩხუბზე ერთი კომენტარი არ გავაკეთო. შანსი არ არის. პირველ რიგში ესე იგი გამარჯვებულებას უსურველებ ილიას, მან ესე ვთქვათ საქართველოს უკვე ასახელა თავისი 17 მოგებით და ეს წაგება როდესმე შეიძლება ნებისმიერ მომენტში დადგეს, მაგრამ ეხლა მე ჩემს აზრს ვიტყვი რა მაინც. ასევე მეორე რიგში ვიტყვი იმას, რომ ეხლა მე კაკის ვინც განიხილავს ხოლმე UFC-ს ამ ჩემპიონატ რაც ქვია ამ ბრძოლებს, მისი რეპოსტი გადავაზიარე და 100%-ით რაც ისაუბრა ვეთანხმები და მე ხა მაგის თავზე არ გადავახტები, იმიტომ რომ პროფესიონალია მაგ UFC-ს ჩემპიონატების განხილვაში. მე პირადად ამ ბრძოლების მაყურებელი არა ვარ, იმიტომ რომ ეს ბრძოლები ჩემთვის პირადად არის მარაზმი, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, ან მაღალ ასაკში ესე ვთქვათ 24-25 წლის ზევით უკვე ძალიან დიდი ტრამვებია და არასასიამოვნო საყურებელია და არაცივილიზებული სპორტია რა, სპორტია თუ რაც არის. მე მესამე და მეოთხე. მე შემიძლია ამაზე ვთქვა ჩემი აზრი, იმიტომ რომ სადღაც 23 წლამდე ვიყავი აი ამ ეხლა რასაც გამაზე რო გამოდიან და იმაზე ეგ UFC რაც არის, მაშინ არ ვიცი ამერიკაში იყო თუ არა, მაგრამ UFC ხსენებაშიც არ იყო, იმიტომ რომ მე მგონი არ იყო ხა როდესაც დაარსეს, არ ვიცი, იმიტომ რომ ბრძოლა წესების გარეშე პირველი კლუბი რაც დაარსდა საქართველოში, პირველ კლუბში ვიყავი მე და მანამდეც ბრძოლა წესების გარეშე ვჩხუბობდი და ესე იგი სადღაც 13 წლის ასაკში კარატეთი რო დავიწყე, მე მოკლედ 23 წელს 10 წელი ვიყავი ამ კარატიდან, მე გადავედი ჭიდაობაში და მე ბრძოლა წესების გარეშეზე. და ნუ სასწაული ბრძოლები გვაქვს გამოვლილი, შემიძლია ვთქვა, რომ იმ დროისათვის პროფესიონალებში ვიყავით ჩვენ. იმიტომ რომ ჩვენ ზევით აღარავინ აღარ იყო. აღარ გავყევი ასაკში, იმიტომ რომ ზედა ასაკში უკვე ძალიან დიდი ტრამვებია, პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლება ითქვას, რომ ნებისმიერ რაუნდზე და ნებისმიერ ბრძოლის დროს შეიძლება მოკვდეს ადამიანი, იმხელა დარტყმებია. ანუ ძალა სხვანაირად იმატებს უკვე 22-23 წლის ზევით. ეხლა მინდა ვთქვა, გზაში ვიყავი, მანქანიდან უყურებდი, ესე იგი ამ ჩხუბს ლაივს უყურებდით და ეხლა ნახეთ რისი თქმა მინდა რა. პირველ რიგში ამერიკაში დავრეკეთ ჩვენ. ეხლა რატო ვამბობ ამას რა? ნუ დავრეკეთ ამერიკაში ესე ვთქვა ჩვენებთან, ამერიკიდან გვითხრეს. შანსი არ არისო, რომ ტრამპის დაბადების დღეზე და ამხელა ღონისძიებაზეო, რომ იქ ილია თოფურიას სანამ დაიწყებოდა ჩხუბი რა, იქ რომ ტრამპმა იმენა კონკრეტულად ტრამპმა რომ ილია თოფურიას მოაგებინოსო, ამისი შანსი არ არისო. ეს ერთი და ეხა უყურეთ. ნუ გასაგებია. ნუ მე რა თქმა უნდა მიდიოდა საუბარი იმაზე რომ შეიძლება იყოს გაყიდული, შეიძლება თუ წააგებს და ხე ითქვა ესეთი ხო იყო ესეთი ჭორი, თუ წააგებს ილიაო, მაშინ ეს გამოვა რომ გაყიდულია თამაშიო სიტყვაზე აქ იყო საუბარი ილიასგან, ანუ ილიასგან არის გაყიდულიო, ესეთი ჭორი იყო, ესე ვთქვათ მანამდე, სანამ იქნებოდა ჩატარდებოდა ჩხუბი სანამ დაიწყო. ეხლა ნახეთ აქ რაში არის საქმე. მე ვუთხარი, საუბრობდით მეგობრები იქაც სადაც ველაპარაკე, მე ვთქვი რომ შანსი არ არის რომ ილიამ რომ სიტყვაზე თავის თავად რომ გაყიდოს, თვითონ რომ ესე ვთქვათ დანებდეს და თვითონ რომ გაყიდოს ჩხუბი, იმდენად პროფესიონალი განხილველები და ბლოგერები ყავს ამ მიმართულებას, მე არა ვარ მაგ მიმართულებაში არ უზივარ, მაგრამ რომ ამ ხალხს შენ ამ ფანებს ვერ გამოაპარებ რა, არ არსებულია. და აი ხა მესამე რაუნდი რო იწყებოდა თუ რომელი იყო რომ მოგეთ ექიმს რო უნდა გაჩერება ჩხუბის, აი მაგ დროს რო გაეჩერებინა ილიას კარგიო, კიდე შეიძლებოდა ეს ეჭვი გამყარებულიყო, მაგრამ კაცმა ბიჭმა უთხრა რომ არაო და გააგრძელა, რო იტყვია ბოლომდე იბრძოლა რა. და ეს გაყიდვის თემა, ანუ მოგეთ მე ვთქვი რომ ჩხუბის დროს გამოიკვეთება, ესე ვთქვათ, ბრძოლა გაყიდული არის თუ არა თქო. ფაქტია რომ ბრძოლა არ ყოფილა გაყიდული, ეს ილიასგან არ ყოფილა და ილია არის ძალიან მაგარი ბიჭი, მან უკვე ასახელა საქართველოს და თავის ბრძოლებს კიდე გააგრძელებს და წარმატებებს და ჯანმრთელობას უსურვებთ აქედან რა. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა მე ლაივს რო უყურებდით, ნახეთ რა მოხდა. ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. როდესაც ილია ავიდა რინგზე და თავისი ესე ვთქვათ პირჯვარი გადაიწერა და პირჯვარს როდესაც იწერდა და რაღაც ესე ჩაიმუხლა თუ პირჯვარს იწერდა და შედიოდა რინგზე, რა თქმა უნდა პროდიუსერებმა ეგრევე გადაართეს კადრი, ზედხედის კადრზე გადაართეს კადრი რა. ანუ
პირდაპირ ეთერში ამერიკის თეთრი სახლის ეს ხალხი არის უმნიშვნელოვანესი და ყველაზე მთავარი დეტალი, იმიტომ რომ მსოფლიოს ამერიკიდან მართავენ ამერიკიდან და ინგლისის სამეფოდან მართავენ სატანისტები და ქართველი რომელიც ადიოდა ამ რინგზე და პირჯვარს იწერდა, ანუ მართლმადიდებლურად იწერდა პირჯვარს, ამას არ აჩვენებდნენ ისინი მსოფლიოს, იმიტომ რომ ეს მათ არ მოწონთ, რა თქმა უნდა, და კადრი გათიშეს და სხვა კადრზე გადარჩეს. აი აქედან იწყება ყველაფერი. ეს გასაგებია, ხო? ეხლა ნახეთ. დანარჩენი ეხლა ბრძოლის განხილვებს მივანდობ ეხლა დანარჩენ ბლოგერებს, ვინც ამაში ერკვევიან. მერც ვიტყვი რომ თავი არ დაუზოგავს ილიას. იქ უამრავი დეტალია კიდე რომ ჯერ ეს 2 და 3 დღით თუ რაღაცა წინასწარ აწოვნები და მერე რო ხალხი იმატებს, ეს არის მარაზმი, ნუ რა სიგიჟი არის, არ ვიცი. ჩვენ მე რაც მახსოვს პირდაპირ ჩხუბის წინ ვიწონებოდით მე მგონი. ხო და აშკარად 10 კილო ქონა, მინიმუმ 10 კილო ქონა მომატებული. და მე გეუბნებით რომ ეს სირბილის დროს დამიკლია 5 კილო. სირბილის დროს 5 კილო მაქვს დაკლებული საათნახევარში. სანაპიროზე 15 კილომეტრს დავრბოდი და 15 კილომეტრის ან მე გეუბნებით პრაქტიკაში მაგას გამოცდილი და დაკლებული როდესაც აქ ზედაწონიდან როდესაც ჩამოდის ეს რა ერქვა. მოგეთ ეგ ვინც იყო რა მოწინააღმდეგე. როდესაც ზედაწონიდან არის ჩამოსული ძალიან მარტივად 10 კილოს ეგრევე აკრიფავდა იმ დღენახევარში თუ რამდენი საათიც იყო გასული. პლუს უმაღლესი დონის მაგათ ფარმაკოლოგია და რაც ქვია პროტეინები და ისინი აქვთ და ხორცი არ აკლიათ და ფული არ აკლიათ 10 კილოს ეგრევე მოიმატებდა. 10 კილო 80 კილო ისე იყო გაბაბანებული როგორც არაფერი. 10 სანტიმეტრით როდესაც შენზე მაღალია მამაკაცი და არის 10 წლით უფროსი 10 სანტიმეტრით მაღალი და 10 კილოთი მეტი შენზე კიდევ. იმიტომ რომ ილია ქვედაწონიდან ამოვიდო და ილია ვერ მოიმატებდა 10 კილოთ ესე ვთქვათ, ეს ვერ მოიმატებდა წონას. ხვდებით რა შესაქმე? იმის მუშტის დარტყმა აი აქ გამოვლინდა. აი შეხედეთ. აი ამ დარტყმის მერე მოხდა მე მგონი ამში და რაღაცა ძვლების ჩატეხილობა და ნუ კაკის მე ვეთანხმები ყველაფერში რა. და ბოლოს ნუ 2 რაუნდი მოიგო ილიამ და ეხლა ნახეთ ბოლოს რა რისი თქმა მინდა. კონსპირაციული თეორია რა ესე ვთქვათ ოფიციალურად დავარქოთ კონსპირაციული თეორია, მაგრამ ჩემი პირადი აზრით 100%-ით რა მოხდა? აი გეუბნებით ხახტო რინგზე ვჩხუბობდით, აი როგორ აი ეხლა აი პირდაპირ გეუბნებით, გამაზე ეხლა რა ჩხუბებიც მიდის, ჩვენ რო ვჩხუბობდით, ვერც მივა გამას ჩხუბები, აი იქ რაც ხდებოდა ბოიკას ფილმი რო არის, ეგეთი ჩხუბები მიდიოდა. სისხლით იყო ხოლმე მოთხრილი ჩვენი რინგი რო გამოვდიოდით. ანუ რისი თქმა მინდა, მე ვიცი ეს რა არის. 1 წუთი და 2 წუთი რა დონეზე დამღლელია ეს ჩხუბი ვიცი ძალიან კარგად და 4 წუთიან და 5 წუთიან რაუნდი სასწაულით ზართულია. 2 რაუნდის შემდეგ ყველა ჯო გეითიო თუ რა ქვია ამ ტიპს. მოგეთ ეს მოწინააღმდეგე ვინც იყო პრაცებნიკი ესე თქვა. 2 რაუნდის შემდგომ მესამე რაუნდში ყველანაირი ბიოლოგიური ლოგიკით უნდა 1 წუთნახევარი ექნიათ ხელები ორივეს და სადღაც 1 წუთის შემდგომ უნდა დაენოკაუტებინა ილიას. აი ბიოლოგიურად და ანატომიურად თუ კი რაიმე ადამიანებმა ვიცით ეგ ყველანაირი ლოგიკით უნდა ექნა ესე და აი ეგ რაც ნახეთ ჩვენ კარდი აი ამ ტიპის ძალის ანუ ამ ძალის დარტყმას ეს ბიჭი ვერ განახორციელებდა ფიზიკურად რომ არ მიეღო დოპინგი ან რაღაცა მსგავს ნუ არ ვიცი გინდა დოპინგი დავარქოთ გინდა რაიმე მოგეთ 2 რაუნდის შემდგომ ამ ბიჭს რაღაცა დაალევინეს 100 ჩემი აზრით 100%-ით რაღაცა დაალევინეს იმიტომ არა რომ ილიას ხელი დავაფაროთ და რაღაცა ნუ პროსტა თან ბიჭო ლაივს რო უყურებდით ესე ხო ჭედავდა ის არისო უკვე აღდგენილი კადრი რომ უკვე ანუ იმდენად მცირე შესვენება იყო რომ უკვე დაწყებული იყო რაუნდი ანუ გამორიცხულია რომ ამ ენერგიტიპი მკვდრეთით აღდგა რა ანუ გათიშვილი იყო თითქმის გამორიცხულია და რა ტექნოლოგიებს ფლობენ ამერიკელები და დოპინგის გარდა რა შეიძლებოდა დაელიათ და რა ნანოტექნოლოგიების შეყვანა შეიძლება მოხდეს უყურეთ აი ამ ფილმს მარველის Black Widow შავი ქვრივი თლიანად უყურეთ ტასკმასტერის პერსონაჟს შეხედეთ და რა შეუძლიათ ამერიკელებს აი აქ ბოლომდე ნახეთ ეს